და ზოგიერთი ადამიანისთვის თბილისი მხოლოდ ქალაქია, ზოგისთვის კი ის მეგობარი, თავშესაფარი, ისტორია ან თუნდაც პიროვნება ცვალებადი ხასიათით. Ამ ქალაქზე ყველაზე კარგად ის ადამიანები ყვებიან, ვინც მთელი ცხოვრება თბილისში გაატარეს, ბევრი ნახეს მის გარეთაც, მაგრამ საბოლოოდ ეს ქალაქი შეუცვლელ სახლად დარჩა. Საპატიო თბილისელები მურმან ჯინორია, ლია სტურუა, არჩილ ხომასურიძე და რამაზ გახოკიძე თბილისზე საუბრობენ. Ჯერ არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი, მდუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი. სხვა ქალაქში ვერაფრით ვერ ვიცხოვრე. ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსონს ბევრ ქვეყანაში ყოფილო არ, ორ კვირაზე მეც ვერ ვზრუნ. Им сейчас не мартеба работ. Черца, не армахсус. Севда, не вброс, ро, ай, не чем твилиси веронна. Шухтан картан цивит. Сигдили шевдегат ки ар винда, ро, сва галвет. Албат, рагаца гаагете, патара агури шен, че мате шен, деда калав шен, спреганас. Да, рагац сама хоро. Шен сгахте, сабатио твилисе. Та гинда რომ რაც დაგჭა წლები და ენერგია ღმერთი რასაც დამეთმობს, ისევ ჩემს თბილისს და ჩემს საქართველოს შევეხიდები. ბადო ასათიანს ჰქონდა ერთი შესანიშნავი ლექსი, სანამ გაიგებდა რომ სასიკვდილო თავად გახდებოდა. რუსთაველის პროსპექტზე სიარული არ მომიშალოს ღმერთმა, ვიყო მუდამ ასეთი მხიარული, ქართველი პოეტი მერქვას. მიმაჩნია, რომ თბილისი ჩვენი სამშობლოც არის, აი ისეთი მიწიერი, ცოცხალი, ხორციელი და სულიერიც და პოეტურიც. ესეთ ამ ცხოვრებაში ყველაფერს აქვს თავის დრო და ადგილი. მე ჩემი გამოსვლა მიმაში დაჯილდოების დრო დავიწყე იმით, რომ ესეთი შეგრძნება მაქვს თითქოს ჩემ პირველ ოსკარს ვიღებდი. არა, ჩემ კოლეგებს არ ვახსენებ და ჩემ თავსაც არ ვახსენებ, მაგრამ დანარჩენ იმდენად ღირსეული საპატიო მოქალაქე გახდა ეს ხელოვნების საზოგადოების ხალხი, რომ ანუ მათთან გვერდით ყოფნა ჩემთვის არის დიდი გმადლობა. როგორც თბილისელისათვის ძალიან დიდი პატივია საპატიო წოდების მინიჭება. მე ეს ტიტული იმასაც მომავალდებულებს, რომ გავაკეთო ჩემი ქვეყნისთვის და პირველ რიგში ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მე ავიღე ვალდებულება, საჯაროდ განვაცხადე ეს, რომ ვემსახურები ჩემ ქალაქს ეკოლოგიური სიტუაციის გასაუმჯობესებლად. და მართლაც ეს პროექტი უკვე ჩვენ შექმნილი გვაქვს. ამ შემთხვევაში ეხება ეს აი ამ ვერცხლისფერი ნაძვის გამრავლებას თბილისში. ეს ვერცხლისფერი ნაძვი არის ბუნებრივი ფილტრი, დიდი რაოდენობის თანხმავს გარემოში არსებულ შხამებს და სამაგიეროდ გამოყოფს ფიტონციდებს. ეს გახლავთ ის ნივთიერებები, რომლებიც ხოცავს სენის გადამტან ბაქტერიებს. მე ვალდებული ვარ, რომ აი ეს ჩემ ქალაქს დაახლოებით 10,000 ძირი მაინც დაურგა. შენთვის არ შეიძლება აქ ცურაობა. სხვა ძალიან ღელავს. თბილისი ჩემთვის მაინც არის აი თბილისი. Galaktion Tabidze, Cisver Kanzelebi, Vasaraji Shvili, Shens Rotvili Selihar, Zulks, Kimagrev, Cisro, aia se ti tvirfasi halki ikune. Ce nimic este su arsevo, tam că ca na zero, dar asta adgili gheciros, sa zogadoi vaši, po? Mi-ar vambu, sau că te su magalia, mi-ar vambu, cam orice uli. რაც განსხვავებული. ეს არის თავარი, რომ შენ იყო ის ფერი, რომელიც სხვაში არაერევა მეორე ადამიანს. ისეთი იყო, რომელიც ჭირდება შენს ქვეყანას. უნივერსიტეტიდან
ყოველთვის მიბდიოდით რუსთაველზე რაღაც რიტუალივით იყო გავივლიდით, გამოვივლიდით, დაუბრუნდებოდით. Უცნობი რომ შეხვდებოდა ვინმე, გვაინტერესებდა ვინ არის, საიდან გაჩნდა, რატო არ ვიცნობ. Კი, მეგაპოლოში იგივე არ ხდება და მე არასოდეს არ მივტირი წარსულს. Როდესაც ვინმე ან რაღაც ვიღაცან რაღაც გიყვარს, ეს ცარიელი სიტყვა არ უნდა იყოს. Აი, ადამიანი და ვთქვათ, შენი ქალაქი, შენი სამშობლო, ისე უნდა გიყვარდეს, თითქო თავი უკუღმა მოიტრეალე სისხლის მხრიდან. თბილისი არის თბილისი. განსაკუთრებით თბილისს ალესთვის. Გინდა დამიჯერეთ, გინდა არა ყოველთვის ვიფასოთ. ყოველ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ესე. Მაგრამ მე პირადულად, კარიერულად, საქმიდან გამომდინარე, სიწყნარით, აკადემიური სიწყნარითაც, ძველი თბილისი მეჩვენებდა რა ხვანდი. ჩემი აზრით, მთავარია რომ იმისათვის რომ გახდე ღირსეული, უნდა ემსახურებოდე საზოგადოებებს და ემსახურებოდე ხალხს და ნუ ჩვენ შემთხვევაში წარმოიდგინეთ ეს დონე უფრო მაღალი, ამიტომ ემსახურებოდე ადამიანის ჯანმრთელობა. მე უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ ჩემი სწავლის პერიოდი დაემთხვა ილია ვეკუას რექტორობას. მე მასში პარალელურად სწავლობდი საკომპოზიტორო ფაკულტეტზე. და აი ილია ვეკუას თხოვნით მე დამწერე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სიმნი, რომელიც შესრულდა გრანდიოზულად, ეს ანაწერები არის, 2000 კაცი ასრულებდა, ვახტანგ ბალიაშვილმა იდირიჟორა და ბოლოს ჯემალ გოკიელმა და ვიოლინოზე უკრავდა გორანდო ჩანაშვილი. Მე ვარ რამაზ გახოკიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქიმიის ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ სულ მუშაობ ერთი და იგივე ადგილზე. აი ამ ოთახში ვარ, სულ ასა და წასულ ვარ. მიუხედავად მრავალი შემოთავაზებისა, ფეხი არ გამედგავს ასად. მე ვარ ლია სტურუა, წერ ლექსებს, როგორ წერ ამ ლექსებს და პოეტი ვარ თუ არა, ეს უნდა შეაფასოს მკითხველმა. მე ვარ ექიმი, რეპროდუქტოლოგი და გინეკოლოგი, არჩევ ხომასოვით. მე ვარ მურმან ჯინოლია, მსახიობი. 50 წელზე მეტია, რაც ვემსახურები ჩემს საქმეს. 100 როლზე მეტი მაქ ნათამაშები კინოში, თეატრში, ტელევიზიაში. მე მინდა ეს გენეტიკური მახსოვრობა, რაც შეყურსულია ქართულ პოეზიაში, ისე როგორც მე მესმის, მივიტანო ჩემს ახალგაზრდებთან და ახსოვდეთ, რომ მოსავლელია თბილისი და საქართველო.